მოკლედ, ბავშვებო, მე მქონდა თემა ლეონტი მროველი, ისტორიკოსი და მინაიდან ჩამოთვლილი მქონდა, მინდოდა რომ თითოეული მისი დამახასიათებელი ნიშანი განმეორცო ისტორიული წყაროებით. და მინდოდა მომეშველიებინა სხვადასხვა ისტორიული წყაროების ნამდვილი წყაროები, ანუ სად მოვიდიეს და მინდოდა დამესაბუთებინა ამის ჭეშმარიტება. რა ხდება შენთან? გაგიჭირდა მუშაობა, რა პრობლემები და ხარვესები დაინახე, რა არ ხდებოდა? აი რა საგამჭირებია, არაფერი. რო გამჭირდება და გეტყოდით, მოგწერდით. ხო, იმიტომ რომ რაღაც ის მქონდა დანაკლისი, შენი საერთოდ ამბობთ რომ დანაკლისი მაქვს, რაღაც ღამე აღარ მიხვენები ხოლმე. ძალიან გამახსენეთ დავით გურამიშვილი. ნუ ისტორიკოსი არის დავით გურამიშვილი, მაგრამ ქართული და გურამიშვილი ჯანმრთელს გაუკეთდა, იმ პროორმე შემთხვევაში აბრალებენ ცოტვებს, აბრალებენ ღმერთის გამოვლენილსაც ჯელს და უფრო ამკუთხით უყურებენ მოვლენას. ანუ ერთი ხედვა დაინახე გურამიშვილი. საუკუნე რომელია? 6-ში. 6-ში.